7-დან 10 სექტემბრის ჩათვლით ბათუმში საერთაშორისო ფოტოფესტივალი ოდესა ბათუმი ფოტო დღეები გამართება. გამოფენებს ხამის ჩვენებებსა და მუსიკალურ პერფორმანსს კანადელი, უკრაინელი, ინდოელი, ამერიკელი, სომეხი, ბელარუსი და ქართველი ხელოვანები წარმოადგენენ. ფოტოფესტივალს ბათუმი წელს მესამე დუმას პინძლებს, რაც დამთვალიერებელს საშუალებას მისცემს უკეთ გაეცნონ ფოტოგრაფიის განვითარების პროცესებს. ოდესა ბათუმი ფოტო დღეების ფესტივალს საფუძველი 2015 წელს ჩაეყარა, იგი საქართველოსა და ოდესაში ყოველწლიურად იმართება. გამოფენა თანამედროვე ხელოვნების თავისუფალ სივრცეში გამართება. გამოფენები, მუსიკალური საღამოები, ღამის ჩვენებები, მონაწილე ქვეყნები, საქართველოს ერთადერთი ფოტოფესტივალია ბათუმში, რომელიც არის საერთაშორისო, ოდესა ბათუმი ფოტო დღეები ქვია. 7-10 სექტემბერი იქნება წელს, 4 დღის განმავლობაში ბათუმში. მოგეხსენებათ, აპრილის თვეში ფესტივალი დაიწყო ქალაქ ოდესაში და ახლა გრძელდება ჩვენთან. ველოდებით უამრავ სტუმარს, იქნება ძალიან საინტერესო პროექტები წარმოდგენილი და 7 მასშტაბური გამოფენა ქალაქის სხვადასხვა სივრცეებში.